რო გითხრათ, რომ მე უკმაყოფილო ვარ ხოცების კამპანიის მეთქი, არა. ანუ ამაზე უკეთესად ოპოზიციისთვის ხოცებს რა კამპანია უნდა ჩაეტარებინათ. რა დაპირებას თქვენ, არც ერთი დაპირება სერიოზული არ აღმოჩნდა არავის თვალში, დაწყებული კიდევ გეებს რო ებრძოდნენ და დამთავრებული მითი, რომ აფხაზეთს იბრუნებდნენ და ქრისტიანობას აცხადებდნენ სახელმწიფო რელიგიად და ასე შემდეგ. ახლა ბოლოს გამოვიდა იქ, რომ გააკრეს ბანერები, მთავარი კამპანია დაიწყეს და მე ვისაც ვიცი, რომ ნორმალურს არავის არ მოწონს. ისევე როგორც ბოდიშის თემა უკან მოუბრუნდა. ამას დამატებული ბოდიშის თემა. ანუ ფიზიკურად ქოცების კამპანია ჩემი აზრით ჩვენი გადმოსახედიდან ძალიან კარგად მიდის ამ თვალსაზრისით. მეორე საკითხია ეს მოსყიდვის კამპანია, რომელიც არა საჯარო, არამედ ფარული კამპანია. ის შეიძლება წარმატებით მიმდინარეობს და ჩვენი არ ვიცით რა ხდება, იმიტომ რომ ნუ ახლა ვიცით, რომ არსებობენ ქოცები ამ ქვეყანაში ხალხი, რომელსაც შეიძლება არგუმენტი არ ქონდეს, რატო 51 ხაზავს, მაგრამ ამბობს 51 ხაზავ და იგულისხმება, რომ კარგად იმუშავა მასზე. რაღაცა მან ნაქვია რაღაცამ შეიძლება უმის პროპაგანდამ შეიძლება რაღაცა მაგრამ აი რაც თქვენ მკითხეთ ეს რეკლამების კამპანია და საარჩევნო დაპირებების საჯარო საარჩევნო კამპანია ჩემი აზრით ძალიან ჩავარდილია როგორც არ უნდა შეხედო რა კრიტერიუმით ახლა იმდენი ფული და რესურსი აქვს კონცეფცია შეიძლება თავი გადააზვიონ მაგრამ იმიტომ რომ მეორე მხარეს ვერ ხედავ ზალას და გათამამებულია მე ამას მაინც ვაქცევ ყურადღებას იმიტომ რომ აი, როდესაც შენ ვერ ხედავ მოწინააღმდეგეს, მოწინააღმდეგე დადის რეგიონში ხვდება ხალხს. ანუ შენ აქ თბილისში რაღაცას აშავებ, მთელი პოლიტიკური პროცესი აქ მიდის, მედია აქ არის, ხალხი აქ არის, ინტერესი აქ არის. შენ იმისთვის, რომ აი ამას მოწყდე და რაღაც სხვაგან წახვიდე, მიდიხარ რეგიონში და რაღაც გაურკვეველ კამპანიას ატარებ, ხუთკაც ხვდები, ხელს ართმევ და მაგითი ვის დააჯერებ, რომ ეს რაღაცა შენ ნიტნენად მნიშვნელოვანი რაღაცა გააკეთე, რომ მოწყდე ამ ძირითად პოლიტიკურ პროცესს. არ შეყევი კრიტიკაში ქართულ ოცნებას, ეს შორიდან რო ესვრი, შენი მედია საშუალებიდან ან რაღაცას კი არა, არამედ ერთად რო ზიხარ. ან რაღაც პარლამენტში რო ხარ და იქ რო პირში რო ეუბნები ამას, რომ აი ეს რა პონჩი იკადრეთ. ძალიან მარტივად რო ვთქვა. მე ეს მაკლია ოპოზიციის მხრიდან და ვფიქრობ, რომ ხოცების ამას უყურებენ. უყურებთ ამიქიდან, რომ რავი, ახლა ესენი მაინც არ არიან ორგანიზებული, არც კონსოლიდირებული, ვერც ერთიანდებიან, ვერც რიგდებიან საბოლოო ჯამში. ვითომ შერიგებულები არიან, მაგრამ თან ერთმანეთს აგინებენ. ანუ მილიონი სხვადასხვა სისუსტეს ხედავს მეორე მხრიდან, ამიტომ საკუთარ თავს აძლევს შეცდომების დაშვების უფლებას, თუნდაც კატასტროფული რაოდენობით. ამას ხედავ მე. კი, და მე ერთი ოპოზიციის ტაქტიკაც სწორი ყოფილა, იმიტომ რომ მოწინააღმდეგე საშვებინებს ბევრ შეცდომებს. უი, არა, მაგას არ ქვია სწორი ტაქტიკა. ანუ სწორი ტაქტიკა იმას ქერო შენი ზეწოლის შედეგად რო უშვებს მოწინააღმდეგე შეცდომას, შენი პრესინგის შედეგად რო უშვებს შეცდომას, სწორედ იმით რომ შენ კაცად არ მიაჩნი ხარ, ანუ შენო არ მიაჩნი ხარ საერთოდ მოწინააღმდეგე და ამისთვის რომ თავისთვის დამაიმუნოს მოედანზე, ეგ შენი მიღწევა არ არის, შენ ამი დაგცინიან. მაგრამ შეიძლება ამის გამო მაინც დაისაჯოს ის მოწინააღმდეგე შენი, მაგრამ ეს იმას აღნიშნავს, რომ შენ იგი უნდა გააგრძელო. შენ ამამდე შეცვალო. ხო, საკურველია. ხო, და ეს არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ 28 დღე არის დარჩენილი ახლა არჩევნებამდე და აი გადამწყვეტი ფაზა, რასაც ქვია, საარჩევნო კამპანიის სწორედ ახლა იწყება, ბოლო კვირები არის ხოლმე მართლა ყველაზე მნიშვნელოვანი. როგორ ფიქრობთ თქვენ, აი ეს ბოლო კვირები რაში უნდა გამოიყენოს ახლა ოპოზიციამ, რა მიმართულებით სჭირდება უფრო მეტად პრესინგი იქნება ეს ხელისუფლების თუ ხო, გაძლიერება თუ მოტივაცია მოქალაქეების? რამე უნდა დაიჯეროს ჩემი აზრით? მე მაგალითად მინიმუმ ურჩევდი, რომ აი საკუთარი კვლევების დაიჯერო. მინიმუმ, ანუ თუ არაფრის არ გჯერა, გასაგებია რომ ამ კლოსილო პრობლემები აქვს, მაგრამ შენ ხო გჯერა კაცო, ხო იძახი, ხო მოძრაობ საზოგადოებაში, რა ასე. თუ ამის გჯერა, მაშინ მოგიგია უკვე არჩევნები და მოდი მოიქეცი მოგებულივით. ანუ ჩვენ თუ გამოიხატება იაგო თქვენთვის, აი მოგებულივით მოვიქეცი. არა, რა, მე რომ ჯეროდეს ამ კლოვების და ზოგადად მე ვიყო პირობითად იმ ამ კლოვების შედეგად განებივრებული ყურადღებით, მე ახლა დავიწყებდი მოლაპარაკებას ერთმანეთთან, რომ ხოცები უკვე წასულან ამ არჩევნების შედეგად. ანუ კლოვები ამას გვეუბნება. და მოდი ჩამოყალიბდეთ ხოცების შემდეგ რავშობით, მეორე დღეს რა ხდება, ხალხს რას ეუბნებით? ხალხი რო არ შეშინდეს, უცბად ხელისუფლების გადაბარება რომ შვიდათ არ მოხდეს. ანუ ამისთვის ხომ და ემზადებოდე, ხომ და ელაპარაკებოდე, მაგალითად 20% რო აქვს ის პარტია, 11% რო აქვს იმ პარტიას, ხომ და ელაპარაკებოდეს და განსხვავებულიც არაფერი არ აქვს. ხო, ეს მეორე 11% პარტიას ხომ და ხომ და ელაპარაკებოდეს. ეს ქართული კარტიაში იაგო, რომელსაც თქვენ არ არის. არა, ქართული კარტია საცალკე კლოუნიზმის პიკია, მაგრამ მოდი ერთ წამაგას თავი დავანებოთ. მოდი კლევები ხო ჭადარდა კაცო, აგეთ ხო ჭადარდა კლევები. კი ბატონო, კლევებზე მიდი. ხო ჯერა ვიღაცას, ანუ ვიღაცას ხო შეუძლია რომ გავიდეს და დაიცვას ეს კლევები. მე არ შემიძლია მაგალითად. ვიღაცას ხო შეუძლია და ვიცაც ეს შეუძლია. ვისაც ფიქრობს რომ 20% აქვს, 11%, 10% აქვს. ეს ხალხი ხო უკვე აკომპლექტებდეს ახალთავრობას. აი სიები რო ბოლო დღემდე მივიდა და ხოცვაჟლეტა რო იყო ბოლო დღეს. ანუ ხო ჯობია რომ ახლა იცი უკვე გამარჯვებული ხარ, კვლევა გეუბნება ამას. შენ ხა უკვე დაალაგდე უნდა მთავრობაზე. ვის შინაგან საქმეთა სამინისტრო, ვის რაღაცა ამ დისკუსიას მე სანამ ვერ ვხედავ ოპოზიციაში. დიახ. ანუ ეს ნაცური ოპოზიცია ხო დაალაგდა ასე.
მანამდე მე ხო არ მეც ვერ ვიჯერებ რომ ამას ეს მართლა ამათ ეს მართლა ჯერათ რომ იგებენ. იმიტომ რომ შენ თუ მართლა ჯერა რომ იგებ, შენ ხო უნდა გასერიოზულდე. ამ ხელა ქვეყანა გივარდება ხელში. ასე რაღაცნაირად ხოცები შეცნობების შედეგად. ხო და შენ მზად ხო უნდა იყო რომ მე არ დაიწყო ერთმანეთის ჩხუბი, დავა, კამათი რაღაცა რომ ადამიანებს როარ დაიბნენ. პირიქით, ადამიანები წენაში უნდა გააძლიერო და უთხრა რომ აი ეს იქნება შინაგან საქმეთა მინისტრი. ეს მიხედავს რაღაცას, ეს მიხედავს სასამართლო ასეთი იქნება, ეს ისეთი იქნება. მე სანამ ამას ვერ ვხედავდა ხალხი რეგიონში დარბის ჩემი კოლეგები, მანამდე უბრალოდ არაფერს ამჯერა, უბრალოდ ამჯერა იმისი რომ მოგება უნდათ საერთოდ. რეგიონებში გასვლაც ძალიან მნიშვნელოვანია და ზუსტად ამას გეუბნებოდით, რომ ვინ იქნება შინაგან საქმეთა მინისტრი, პრემიერი, როგორ დაკომპლექტება მთავრობა, პროფესიული, ტექნიკური, გარდამავალი, პოლიტიკოსები თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის ქართული კარტით შეთანხმებული, რომელსაც არა ქართული კარტია სისტემი იმდენ პატივი აცეს პრეზიდენტს რომ ხელი მოეწერათ. ერთად აგი პრეზიდენტმა სამი დღე შეკრიბა ხალხი, ერთად გამოკეტა ოთახში, გაერთიანდითო, დაჯექითო, რაღაცა ქენითო და ფეხებზე დაიკიდეს. ხო და ახლა როგორ შეიძლება იმ ხალხმა, რომელსაც პრეზიდენტი ესესაა ფეხებზე დაიკიდა და ეს ყველასთვის ცხადი არის და ამის დამალო ახლა არ ხდება. ესენით ამათმა პრეზიდენტს დაუჯერონ და კარტის მიხედვით ქვეყანა მართონ. მაგის ვიჟერა ფიზიკურად. ან როგორ შეიძლება რაღაცა ვიღაცამ ხელი მოაწერა. გახარია საერთოდ სამადლოდ მოაწერა ხელი პრეზიდენტმა დამპატიჟა და რამეს ხელი ხომ უნდა მოაწერო და რაღაცას ხელი მოაწერა. მეტი ხო შინაარსი არ ქონია. ხო, მაგრამ მიაგო, ეხა ეს წინასაარჩევნო გაერთიანება ალბათ სხვა ტიპის მოლაპარაკებაა და შემდეგ უკვე არჩევნების შედეგების მიხედვით უკვე კონკრეტულ საკითხებს შეიძლება ალბათ ხარი და მოდით გადავიდეთ არჩევნებში. უნდა გადალახოს ქართულ ხალხის პოლიტიკურ გემოვნებაში. ახლა არ ვიცი შენ ბეჭვი შეიტანოთ ან არ შეიტანოთ, მაგრამ მე დავრწმუნდები რომ ჩვენ გემოვნები ან ხალხი ვართ, კრიტიკულად მოაზროვნე ხალხი ვართ, როცა ესეთი არასერიოზული ხალხი, რომელიც ვითომ უნდა შეკრებილიყვნენ პრეზიდენტის შუაში ჩადგა, მთელი სასიყვარულო დრამა მოგვიწყვეს პოლიტიკური ფაქტობრივად, მე რეთქეს იმედი გაგვიცრუეს. აი ხალხი ბარიერს როგორ დაлахავდეს? ხო, ეს მე სხვა შორის თქვა თვითონ მხარეებმაც, რომ ალბათ იყო ნაჩქარევი და ალბათ მეტი მოლაპარაკებები უფრო ვიდრე საჯაროდ გამოვიდო და ალბათ შეთანხმება რაღაც უფრო მეტი უნდა ყოფილიყო შეთანხმების პერსპექტივა ყოველ შემთხვევაში. იაგო, მოდით გადავიდეთ იმ კვლევებზე, რომელიც გუშინაც გამოაქვეყნა ტელეკომპანია ფორმულა Medison Research-ის მონაცემები, რომელსაც ჩვენ სისტემატურად ვაჩვენებთ ხოლმე მაყურებელს. 32% იყო ქართული ოცნების მონაცემი ამ კვლევაში, შემდეგ ნუ ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები 4.7% იყო თქვენი პარტიის მონაცემი. ნუ ეს ცდომილების ზღვარს თუ გავითვალისწინებ, ეს არის ის 5%-იან ბარიერთან ძალიან ახლოს მყოფი პარტია, ხო? რას ფიქრობთ თქვენ? ახლა ალბათ ნუ საუბარი იმაზე, რომ ვიღაცასთან გაერთიანებულიყავით და ეს უფრო მეტ გარანტიას მოგცემდათ, ნუ რა საკვირველია, დაგვიანებულია, მაგრამ რას აპირებთ თქვენ თუ მოხვდებით პარლამენტში? ჩვენ მოგებას ვაპირებთ და მოგება გულისხმობს იმას, რომ ჩვენს გარეშე არ მიიღებოდეს გადაწყვეტილებები. ამიტომ გულშემატკივრობთ, რომ ქართულმა ოცნებამ რაც შეიძლება ცოტა ხმა იყოს, რომ თამოუკიდებლად ვერ შეძლოს შეკრა. მისი ნაცები ისედაც ვერ აიღებენ იმდე ხმას, რომ დამოუკიდებლად ის კოალიცია გამოუვიდეთ. ამიტომ ჩვენი ამოცანა არის, რომ არც ერთმა ერთმა პარტიამ იმდენი ხმა არ აიღოს, რომ ჩვენგან დამოუკიდებლად შეეძლოს ქვეყნის მართვა. ეს არის ჩვენი ამოცანა. მე მაგალითად აი ახალ კლევებს უყურებ, აგერ თავზე დაგყურის ქართული ოცნების 32%, მაგრამ მე ასევე მახსენდება ის, რომ ასეთი კლევები ჩვენ 2020-ში ჰქონდა ოქტომბერს და საწყისში და ქოცებს 36% ჰქონდათ. მე 48 აიღეს. ნაცებს 17 ჰქონდათ, 27% აიღეს. ევროპულ საქართველოს 5% ჰქონდა, 3% აიღო დაახლოებით. ერთადერთი ვისი პროცენტის დაემთხვა იყო პატრიოტ ალიანსი 3%. დანარჩენი არც ერთი იგივე ორგანიზაციის, იგივე დროს გამოქვეყნებული კვლევა, იგივე წინასაარჩევნოდ არასახავდა რეალობას. და მე მაშინაც და ახლაც ვაკვირდები კვლევები რისი მიხედვით დგება და ვუყურებ ამას. ვიღაცას ძალიან უნდა რომ ნაცურმა პარტიებმა ეგრეთ წოდებულმა ჩვენს გარეშე გადავახონ ბარიერი. აი ეს წერია ამ კვლევაში. ჩვენ შეიძლება არაფერ შუაში არა ვართ ღირჩები პირობითად, მაგრამ აი ნაცური პარტიები ბევრ ხმას იღებენ. მაგრამ წინაკვლევა 2020-საც ახლა მეყვები გვაჩვენებს, რომ ასეთი ხმები, რომელიც მაშინაც იგივე თამაშდებოდა, ქოცებზე არის დაკლებული.
და საბოლოო ჯამში მიუხედავად ამისა, მე ძალიან ოპტიმისტურად ვეჩვენება 32%-იანი კოცების. აი მე რო ახლა ამისი მჯეროდეს, რომ კოცები უკვე დამთავრებულან ფაქტობრივად არ არსებობდნენ, მეც კი სხვანაირად მოვიქცეოდი. ხო, მაგრამ ის ხალხი უსა სხვანაცოსი ჯერა. ვითარება სხვა იყო, არც რუსული კანონი იყო შემოტანილი, არც სანქცირებული ხელისუფლება არ ყოფილა და არ ყოლია, ხო და არც ასე. მაგრამ კოცები 12%-იანი არის. რუსული თამაში ასე გახსნილი ყველა კარტი ნამდვილად არ ყოფილა. უბრალოდ მაშინაც კოცები. და მაშინაც კოცებმა ვერ აიღეს უმრავლესობა 58%. მე დაგვიფანოსროა წელს აიღონ, მაგრამ მე უმრავლესობაზე არ ვსაუბრო. მე ვსაუბრობ, რომ ქართული ოცნების 32% არასერიოზულია, ისევ როგორც 36% იყო თავის დროზე და 12%-ით მეტი აიღეს, ისევ როგორც დანარჩენი პოლიტიკური პარტიების, რომლებიც ბარიერს ვერ უნდა ლახავდნენ, 10% უბრალოდ არის ედისონ რისერჩის რეპუტაციის შელახვა. ისევ როგორც 20%, რაც დაწერილი არის ედისონ რისერჩის რეპუტაციის შელახვა, მაგრამ ეს გამოჩნდა არჩევნებში. ისევ როგორც მაგალითად წინა არჩევნებზე ედისონ რისერჩის კლუბი, ჩვენ არასდროს არც ერთი კლუბი უკარყოფილო არ ვართ. ედისონ რისერჩით განსაკუთრებით, იმიტომ რომ ყველაზე ახლოს მიდის რეალურ შედეგებთან. ჩვენ მაგალითად მხოლოდ 50%-ით აღწდა ჩვენი შედეგები, რაც გამოქვეყნებული იყო 2020-ში. 2% დაგვიწერეს, 3 ავიღეთ. ეს მეთ, ანუ უბრალოდ როცა მეუბნებიან, რომ იცი რა, არა უშავს 50%-იანი კლევა, ისა ცნობილება, მე ეს არასერიოზულად მეჩვენება, იმიტომ რომ თუ კლევა 50%-იანი ცნობილება, როგორ უნდა იყოს? თუ რამე კლევა არის, ეს მეთ. ხო და აი მასე უყურებ ამ კლევებს, შინაარსობრივად, თუმცა ძალიან მადლობელი ვარ, ვინც 4.7% გვაღირსა ამჯერად, იმიტომ რომ იშვიათი შემთხვევაა, როცა ამხელა მაღალ პროცენტებს გვიწერენ. ის რო კლევებს არენდობით და მოვისმინეთ, შეაფასეთ რატომაც და რანაირად და ასევე თქვენ ახსენეთ, რომ შიდა კლევებში მაინც ჩაიხედონო პარტიებმა. თქვენი შიდა კლევებით გვითხარით, რამდენი პროცენტი გაქვთ და ასევე თქვით სხვა ოპოზიციურ სპექტრზე დაუწუნეთ, ასე ვთქვათ, დორეთ ყოფნა, რაღაც ნაწილში რასაც მეც გეთქვით. აქტივობის ხარისხი. და თქვენი აქტივობის ხარისხი როგორია და რა არის შესაპირისპირებელი და თუ აკეთებთ ამას? მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ ერთადერთი პარტია ვართ, სადაც სია ბელად მარ დაწერა. და ბელად უკამ გააჩნია პარტიების სიდიდეს. რომელს სადაც სია პრაიმერისი, მართლა პრაიმერისი ჩავატარეთ და პრაიმერისის შემდეგ ხალხი შერიგდა, ვინც დაჩხუბარი იყო, დაკონფლიქტარი იყო ერთმანეთთან, იმიტომ რომ კონკურენცია მოგეხსენებათ. აი იყო პარტიამ ცადა ამას წინათ ერთმა პრაიმერისის ჩატარება და პარტია დაიშალა. ისმით, პირველი რაც გავაკეთეთ, ცივილურად შევადგინეთ სია. ადგილი არ გაგვიყიდია. ვიღაცა ბელადის ფავორიტიზმის გამო არ ჩაგვისვია სიაში და ადამიანები ჩავსვით დამსახურებების მიხედვით. ჩვეულებრივი ადამიანები, ანუ ერთადერთი პარტია ვართ ამ წუთას, ვისაც არა რაღაცა პოლიტიკოსები და საჯაროდ რაღაცა ადამიანები, რომელიც ამდენი ხნის გამოში ნაპიარები იყო, ის კი არ გამოყავს სათამაშოდ, ამიტომ ჩვეულებრივი საქმიანი ადამიანები, რომლებმაც გირჩის დაიჯერა, იმ იდეების დაიჯერა, რაც ჩვენ მქონდა, საკუთარი საქმე გვერდზე გადადეს და რაღაცნაირად დრო დაგვითმეს და ჩვენ სიაში მოხვდნენ. პირველი ეს გავაკეთეთ ჩემი აზრით. ამას გარდა ჩვენ ვიბრძოდით ამ ქვეყანაში ამ 4 წლის განმავლობაში, სადაც ვიყავით, იმისთვის, რომ ამნისტია მომხდარიყო რამე ფორმით. როგორი გამოვიდა რა, ნერად გამოვიდა, ჩვენი ძალა რასაც ეყო ის გავაკეთეთ. უფრო მეტი რო გამოსულიყო, კი ბატონო, მაგრამ ყველამ დაინახა, რომ ცდილობა არ დაგვიკლია. ამ პერიოდის განმავლობაში შევინარჩუნეთ ადამიანების ჯარში მონათ არ გაწვევის ინსტიტუტი. მიუხედავად იმისა, რომ ომი საჯაროდ გამოგვიცხადეს, მიუხედავად იმისა, რომ რავი გვემუქრებოდნენ, რომ ჩვენს ხალხს წაასხავდნენ ჯარში, ვინც ჩვენი დაიჯერა, ჩვენთან ოფისამდე მოაგნო ფიზიკურად და დახმარება გთხოვა, არც ერთი კაცი ჯარში არ გაუშვიათ. ჩვენ დავეხმარეთ უამრავ ადამიანს, ანუ შეიძლება არა იმ ეფექტურობით, რომ კანონი მიგვეღო, მაგრამ მათი კონკრეტული პრობლემები გველაპარაკა პარლამენტში. დაახლოებით 20-მდე კანონი გვაქვს სხვადასხვა შეტანილი. ხდებათ ნარკოპოლიტიკის მიმართულებით, ხდებათ იარაღის ლეგალიზაციის მიმართულებით, ხდებათ სხვადასხვა რეგულირებების და რაღაცა შეზღუდვების მოხსნის მიმართულებით. და თავარი რაც მოახერხეთ, რომ ადამიანებს ავუხსენით, ჩვენ რისი გაკეთება გვინდოდა, რომ უფრო მეტი ძალა გქონოდა. მაგალითად, აი ჩვენი კანონები, რომლებიც ამ პარლამენტში შეტანილი გვაქვს. ზოგი არც განიხილა პარლამენტმა საერთოდ. მაგრამ მე ვიცი ზუსტად, რომ შემდეგ პარლამენტში მე რო ძალა მქონდეს და ამ კანონების განტანის უფლება ზოგი რაც განიხილა, ის ბევრად უკეთეს ქვეყანაში ვიცხოვრებ. ბევრად უკეთეს ქვეყანაში ვიცხოვრებ და კიდევ უფრო მეტ ძალაუფლებას თუ მომცემენ ფიზიკურად, ყველა საკითხი სხვადასხვა მიმართულებით. გირჩი საიძზე თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ, ერთადერთი პარტია ვართ ასეთი, რომელსაც არ გააჩნია საკითხი, რომელზეც არ აქვს პოზიცია ჩამოყალიბებული წერილობით და ვიდეოთ. შემიძლია რა თემაზეც არ უნდა თქვენ მკითხოთ. ერთადერთი პოლიტიკური პარტია ვარ ასეთი, გითხრათ, რომ მე თუ მოვედი ხელისუფლებაში, ამდენ ხანში ეს შეიძლება ასე. და მე მინდოდა, რომ სხვა პოლიტიკურ პარტიებსაც ეს შეძლებოდათ, რომ ჩემი აზრით, მე ვწდები. ანუ ჩემი აზრი სისწორე და სიმცდარე დებატებში
შემე მოწმებინა ჩემს ნებისმიერ კოლეგასთან მოწინააღმდეგე იქნებ ის იყო მართალი და მზად ვიყავი გადავსულიყავი მის აზრზე თუ მე ვიქნებოდი მართალი ის გადმოსულიყო ესაც და ამას ჩემს აზრზე და ამას ვთავაზობდით მედია საშუალებებსაც რომ მოდი პოლიტიკური დისკუსია იყოს განსხვავებული ოპოზიციაში არა ხოცური რომ სადაც ვერტიკალზეა ყველაფერი დაბთან და რასაც უფრო სიტყვის ყველაფერი ესეა მაგრამ ჩვენთან ყოფილიყო ისეთი რომ მოდი პოლიტიკური პარტიები ადამიანები პირდაპირ ეთერში თუ აზრს შეიცვლიდნენ გვენახა ეს აზრის ცვლილება მეც მზად ვიყავი თუ ასე შემაცვლებდნენ რაღაცაში ეს საჯაროდ გამეკეთებინა რომ განსხვავებული რამე დაგვენახებინა ხალხისთვის რომ აი ყურადღება იმ ქართული ხოცური ვერტიკალიდან დიახ. რამდენად წამოსულიყო განსხვავებული და მრავალფეროვანი პარტიული არჩევანი. კი ბატონო, რა თქმა უნდა, მინდა რომ მოვასწრო დავითმა კითხა, არ უპასუხეთ ერთიეს და მე მოკლედ მიპასუხეთ მომდევნო კითხვაზე ერთი თქვენში დაკვლევებით რამდენია? ჩვენ არ ვატარებთ შედაკვლევებს სამწუხაროდ. არ ვატარებთ, ანუ ჩვენ რაღაცა ტიპის კვლევები გვაქვს, მაგრამ უნდა რომ გამოუცხადეთ ამ კვლევას, ვიფიქრე რომ შედაკვლევით რაღაც სხვა მონაცემი ქონდათ და უნდობლობა მე გამოუცხადე სხვა არგუმენტების საფუძველზე. გასაგებია, კი ბატონო, მაგრამ შედაკვლევებს რაც შეეხება, ჩვენ გვაქვს რაღაც ტიპის შედაკვლევები, უბრალოდ სერიოზულ ლაპარაკში თუ ვართ დღეს მე არ მიმაჩნია ეს ინდონის რეპუტაციულად რომ ახლა გამოვიდე და როგორც აი ინდონის რეპუტაციის კლუბის დაკლებებით ამის თქმა გსურთ თუ ნაკლები არა ნაკლები არ გვაქვს ჩვენი შედაკლებები შესაძლოა თქვენს წინაკლებებთან მეტილად ახლოს იყო მართლა ახლოს იყო კარგი და ბოლო კითხვა მინდა მაგრამ ანუ ეს სატელეფონო გამოკითხვებია ჩვენი სატელეფონო გამოკითხვები იყო რომელსაც ჩვენ ზოგადად ვერასდროს ვერ ვიტყვით რომ რეპუტაციული ამიტომ ხალხს ეშინია ეშინია ტელეფონზე უსმენენ სასწაულად და კარგონ ამ არგუმენტით მინდა სანდოობით არ სარგებლობთ გასაგებია კი ბატონო და ბოლო კითხვა და მოკლედ მინდა რომ მიპასუხოთ ისევ ძალაშია ქართულოცნებასთან კოალიციის შეკრის შესაძლებლობა თქვენგან ჩვენ საერთოდ 9 წელია პოლიტიკაში ვართ და პირველი სკანდალი, აი ესე დიდი სკანდალი, რომელიც დაგვემართა, იყო 2016 წელს ბურჭუსთან. ბურჭუსთან რო ვიყავით შეკრულები. მაგ დროს პირველად გავრცელდა ეს შეკითხვა, რომ შეკრავთ თუ არა ქართულოცნებასთან კოალიციას და ჩვენ მაშინ ახალმოსული ხალხი ვიყავით პოლიტიკაში. და უბრალოდ ფიქრობდით, რომ პოლიტიკა იყო პროფესია. გასაგებია, 2016-ს არ გეკითხებით. მოკლედ უნდა მიგაცოთ. აზრი არ შემიცვლია, აზრი არ შემიცვლია, ნახეთ. არ შეგიცვლიათ აზრი, ანუ შეკრავთ კოალიციას ქართულ. არა, მინდა რომ თუ კითხვა დამისვი ხო, მაგრამ რამე გაიგო სამის შესახებ. კი ბატონო, კარგი, უბრალოდ მოკლედ მიგაცოთ, არ გიჭითხოთ თქვენ მოკლე პასუხები. Ну, თუ მოკლე პასუხია, კიდე არა არ არის პასუხი, ეს ისედაც იცის მაყურებელმა, რომ ჩვენ თუ მაგას მეკითხებით, ჩვენ ზოგადად გვინდა რომ იმდენი ხმა მივიღოთ, რომ ყველა ჩვენთან დაჭერდეს ვაჭრობა. ქოცებით მოვიდნენ ჩემთან სავაჭროთ. ნიშაც მოვიდა ჩემთან სავაჭროთ, ნიშაც მოვიდა ჩემთან სავაჭროთ, რეალობას უნდა დავუბრუნდე. ჩვენ გვინდა 10-დან 1 ხმა და ჩვენ ამ მიზანს თუ მივახცევთ, ნიშაც მოვა ჩემთან სავაჭროთ, ბიზნესაც მოვა ჩემთან სავაჭროთ, კიდე დანარჩენი ხალხი მოვა ჩემთან სავაჭროთ. ხო და ვისთან ვაჭრებთ? გააჩნევი და შემოთავაზებს, კაცო. ჩვენ ხო წინასწარ ვიძახით, რა გვინდა? ჩვენ გვინდა რუსულ რეჟიმთან სანქცირებულ ხელისუფლებასთან არ გამორიცხავთ კოალიციის შეკრას და ვაჭრობას. ერთი წამით. ანუ თქვენ თუ მე ეპითეტებს მეტყვით, აი ეპითეტები თუ და შევამკო ჩემი კოლეგები ეპითეტი არ არის, ეს არის უკვე ამერიკის შეერთებული შტატების სანქცირებული ხელისუფლება და ბიზინა ივანიშვილისთვის სანქციების გადაწყვეტა, რომ ის რუსული სპეცსამსახურების დავალებას ასრულებს. მე ზოგადად ქოც კრიტიკოსებს ვეთანხმები ქოცების კრიტიკაში. პრობლემა არ მაქვს. ოღონდ პრობლემა იმაში მაქვს, რომ ნაც კრიტიკოსებსაც ვეთანხმები ნაცების კრიტიკაში. ამიტომ მე ამ წუთის მოცემულობით ვიღაცა ასეთ ეპითეტს იტყვის, ვიღაცა ისეთ ეპითეტს იტყვის. მე ეპითეტების მიღმა ვაზროვნებ და ვამბობ, რომ მე მხარს დავუჭერ იმას, რომელიც დათანხმდება ჩვენ სასამართლო რეფორმას, რომელიც ტელევიზორში გადის. თელმა ქვეყანამიც ის თანგეში არ ჩვენ სასამართლოზე ვლაპარაკობ. და ასევე ტელევიზორში გადის საბორო მღერის ხოლმე შენივრად. აი დედაჩემს მოწონს ძალიან, კი დედაჩემს მოწონს ძალიან და ამიტომ ვიცი რომ საბოს მიუხედავად იმისა რომ თვითონ კრიტიკულად იყო განწყობილი, ძალიან კარგად გამოვიდა სიმღერა. აი ეს გვიდა მართლა. თუ ამას პირველი მოვადა შემოთავაზებს ქართული ოცნება, ვითანამშრომლობ ქართულ ოცნებასთან, თუ შემოთავაზებს ნაცები, ვითანამშრომლობ ნაცებთან, თუ ვიღაცა სხვა შექმნება ძალაუფლება ეს გააკეთოს, ლელო, დახარიები, ვიღაცეები, ანუ მე კი ამჯერად ეს მოხდება, მაგრამ ნებისმიერი აი თქვენ რო ძალიან არ მოგწონთ, ხოცებზე მეტად რო არ მოგწონდეთ ვინმე ესეთიც. იმიტომ რომ მე არ მოქმედებ ჩემი პირადი სიყვარულით, სიმპათიებით, არასიმპათიებით. მეგობრობა შეიძლება თუ არა ვიღაცასთან. საქმეზე ვარ ამ პროფესიაში. საქმის სანამ მუშაობ, მანამდე საქმით ვაზროვნებ და არა იმითი მე პირადად მომწონს თუ არა. ამიტომ კოალიცია შეუკრავ იმას, რომელიც უკეთეს პირობას დადებს ამ ქვეყნის მოქალაქეებისთვის. არა ჩემთვის პირადად, რომ მეც მივიღებ ამითი მოგებას, როგორც პოლიტიკურ მოგებას მივიღებ, ისე როგორც მოქალაქეებს მივიღებ მოგებას. თუ ამას მისრულ
ასრულებენ. Სად ვარჩიო ღილაკს? ნიკა გვარამია მიაჭერს თიც თუ როგორ სანდრო რაქუაშვილი ამბობს ანრი ოხანაშვილი. როგორ გავარჩიო ეს? ვიღაცას ნიკა გვარამია არ მოწონს, ვიღაცას ანრი ოხანაშვილი არ მოწონს. ნიკა ვერ მიაჭერს. მაგრამ წვანე ღილაკი, წვანე ღილაკია ყოველთვის. თუ კაი საქმისთვის გინდა წვანე ღილაკის გამოყენება. ხო, თუ კარგი საქმისთვის გინდა, ეს არის ყველაზე მთავარი და ჩვენ კაი საქმისთვის გინდა, ანუ შემოხაზე 36. ხო, და ნახავთ ეხა მაყურებელი კი არა, თქვენი ამრჩეველის უფრო სწორად რამდენი პროცენტი ეთანხმება მაგას, რომ ქართულ ოცნებასთან შეიძლება შეკრათ კოალიცია და ეპითეტი არ არის იაგო. და დაცემხარო შეიძლება შეკრა მაგაზეც რა ხელაზე წელა არის? გასაგები არ ხო სამომჩევლისგან? გასაგებია ეხა სად რუსულ ხელისუფლებას და რუსულ პარტიას რო კოალიციას უკრავდა რა ვიცი ეხა ალტინფოსთან და ირმაინაშვილთან თუ მოეწონება თქვენს ამრჩეველს? რუსული რატო აქვს ეს? იმიტომ რომ რუსული სასამართლო ხოცები რომ რუსული სასამართლო სანქცირებულია, ყოფილი პროკურორის სანქცირებულია. ეს სასამართლო სანქცირებამდე სხვანაირი არ ყოფილა, ხო იცი თქვენ? ბიძინა, იცი, იაგო, ეს ეპითეტი არ არის ამერიკის შეერთებული შტატების ძალიან მაღალი რანგის ჩინოსნებმა გააკეთეს განცხადება, რომ გადაწყვეტილება ივანიშვილის სანქცირების შესახებ მიღებულია 14.24 ბაიდენის დადგენილების საფუძველზე, რომ ბიძინა ივანიშვილი თანამშრომლობს და ასრულებს რუსული სპეცსამსახურების დავალებას. ეს აბსოლუტურად რუსულის მოცემულობას კონკრეტულ მომენტში, კონკრეტულ სიტუაციაში გაუქმება გინდოდეთ თქვენ ახლა კალანდარიშვილის კენჭის ღრის სანაცვლო და ამ ქალთაკვეთებს? მე სულიან ქალთაკვეთებს არ ვივიწყებ, ხო იცით? ამით ჩვენ ყველაზე მეტად დავიცავთ ქალთაკვეთებს. ბატონო და გააჩნია უკვე რა ადევს სასწორზე, ხო? რა ადევს საპირწონეთ მართლა აი ამ არა თქვენ მე გინდათ ვათქვიოთ რომ ხოცებს ნაცები ჯობია, მაგრამ აი ჩემთვის ეს ორივე ერთ რა არის იკეთეა. ხოცებიც ხისიკეთია, ნაცებიც იკეთება. ხო, ეს თქვენი არჩევანია. თქვენი უფლება, ჩვენ ამ ორ პარტიას სამსახურების დავალების შემსრულებელი პარტია და არა შემსრულებელი, როგორც მინიმუმ ერთ დეპუტატი. არა, მე არ ვიცი, შემსრულებელია, მე რა ვიცი, კაცო, ჩვენ ნაცები რომ რუსულ დავალებას არასრულებელია. რუსიზე რომ მიიღეს სამსახურში, მე ხო არ ვიცი. ამერიკის შეერთებული შტატების აი ამ განაცხადს და ამ გადაწყვეტილებებს სანქცირებების შესახებ არენდობით ჩვენ. რო დაასანქცირეს ხელისუფლება, ნახევარზე მეტი სანქცირებულია. და მე რა ვქნა? ანუ ეს არ არის თქვენთვის არ მაინც ერთი წამ თქვენ რას მეკითხებით მე რომ რუსიზე რომელიც დაასანქცირა ამერიკამ. ახლა დაასანქცირა. 2008 წელს ნაცებთან რო იყო ან 9 წელს. მაშინ სხვანაირი იყო? ამას რომ ვნებით. მაშინ ახლა თუ რუსულია, მაშინ ახლა რუსული იყო. სხვანაირი უბრალოდ ახლა არის სანქცირებული, მაშინ ხომ არის სანქცირებული და ახლა გაიჩნია. შეიძლება და მე მეგობრებმა გაიჩნეს თემაზე რო ეთეთია რუსიზეზე. ნახეთ, ნახეთ, მე ვიცნობდი ადრე პროფესიულად იურისტი ვიყავი. დავნებდი თვალყურს, მაინტერესებდა საქართველოს სასამართლოში, დავდიოდი 1000 პროცესზე ვარ საქართველოს სასამართლოში ნამყოფი. შესაბამისად, მე ვიცი, რომ მურუსიძე ახლა და მურუსიძე ადრე, ორივე იყო მურუსიძე, ორივე იყო დასასანქცირებელი. ამიტომ მე ამერიკელებს ვერ გავაკრიტიკებ მურუსიძის სანქცირებაზე, უბრალოდ ადრე მათ არ იცოდნენ, რომ მურუსიძე ასეთი იყო. მე ვიცი და ვიცოდი. მე ხო თავს ვერ მოვიტყუებ. ამიტომ ზოგადად ეს სანქცირება არა სანქცირება, მაგგაგებით დასასანქცირებელი მაშინაც ბევრი იყო, იმიტომ რომ მაშინაც ბევრ საქმეს აკეთებდნენ. დასასანქცირებელი კიდევ ბევრია. დასასანქცირებელი კიდევ ბევრია, მაშინც გეთანხმებით, მაგრამ ჩემი ამოცანა მდგომარეობს იმაში, რომ აი რაც არ უნდა დასასანქცირებელი ან დასანქცირებული ხალხი იყოს, მათმე დავჭირდე იმისთვის, რომ თავიანთნებაზე კი არიარონ, არამედ გაითვალისწინონ, რასაც მე ვეუბნები და მე არ ვეტყვი მათ ისეთ რამეს, რასაც ახალ სანქციებს მიიღებენ. აქამდე უნდა დაეჯერებინათ ჩვენთვის და არც ერთი სანქცია არ ექნებოდა არავის. დიდი მადლობა წარმატებებს. იაგო, არა ერთხელ მათ შორის არჩევნებამდე და ნუ მადლობა თქვენ მოგაგებშდობებით და აი ამ წრიდან მივიდით რომ მოსმენაც და კამათიც თქვენთვის აბსოლუტურად მისაღებია და ნამდვილად საინტერესო იყო. მადლობა იაგო ხვიჩიას, იაგო ხვიჩია გირჩის ლიდერი იყო ჩვენი სტუმარი.